საქართველოს ზეიმობს 43 წლის შემდეგ ქვეყანა უსაზღვრო სიხარულმა და კვლავ საფეხბურთო ეიფორია მოიცვა. ყველაზე დაძაბული 120 წუთი და პენალტების სერია. მთელი ქვეყანა სუნთქვეშ შეკრული ადევნებდა თვალს ისტორიული მატჩის ბოლო წუთებს, რომელმაც შეხვედრის და საქართველოს ეროვნული ნაკრების ევრო 2024 წლის საგზურის ბედი გადაწყვიტა. ამ ისტორიულმა წარმატებამ დააბრუნა რწმენა, რომ საქართველოს შეუძლია გამარჯვება. დინამო არენაზე სხვადასხვა კაფებარებსა და მოედნებზე შეკრებილი გულშემატკივრები დედაქალაქის და საქართველოს სხვა ქალაქების ქუჩებში მთელი ღამის განმავლობაში აღნიშნავდნენ ამ უდიდეს წარმატებას. ემოციების კიდევ ერთმა ტალღამ რესპუბლიკის მოედანზე იფეთქა, სადაც გამარჯვებული ფეხბურთელები გულშემატკივართან შესახვედრად მივიდნენ. ჩვენი ჟურნალისტი ნუცა კეკელია უფრო მეტს მოგვიყვება წუხანდელი გამარჯვების და ემოციების შესახებ. Pata, ეს ემოცია, რომელმაც გუშინ მოიცვა მთელი ქვეყანა, დღესაც გრძელდება და დღესაც საუბრის მთავარი თემა არის ფეხბურთი, გუშინდელი გამარჯვება, გუშინდელი ერთობა, რომელიც ნამდვილად შედგა რთული მატჩის მიუხედავად. მთელი 120 წუთი ძალიან მძიმე ბრძოლა ჰქონდათ ეროვნული ნაკრების ქართველ ფეხბურთელებს ბერძნების წინააღმდეგ, თუმცა პენალტების სერიამ გადაწყვიტა ჩვენი ბედი და გამარჯვება მოიპოვა საქართველომ. ეს არის გზა ევროპისკენ და დღეს ეს ემოციები ყველა მოქალაქეში იგრძნობოდა. ჩვენს რეპორტაჟში შევკრიბეთ, როგორც გულშემატკივრების ემოციები და განცდები, რას ყვებიან ისინი 24 საათის შემდეგ გამარჯვებიდან, როგორია მათი ემოციები, როგორ იხსენებენ ამ შეხვედრას. ასევე ჩვენ ვესაუბრეთ ნაკრების ექიმს, ასევე შეფ მზარეულს, იმიტომ რომ მთელი გუშინდელი დღის მანძილზე ვრცელდებოდა სხვადასხვა კადრები, როგორ ემზადებოდა მთელი შემადგენლობა, მთელი ადმინისტრაცია გადამწყვეტი მატჩისთვის. არის ბევრი ტრამვა, თუმცა ეს ტრამვები ძალიან სწრაფად განიკურნება, ამბობენ ექიმები, და ქართველი ფეხბურთელები მალე იქნებიან უკვე ფორმაში, რაც მთავარი არის ის გამარჯვება, რომელიც ჩვენ ერთად ვიზეიმეთ გუშინ. ეს ემოციები ახლაც გრძელდება და წინ არის ევროპა, როგორც მოსალოდნელი იყო და როგორც ვიმედოვნებდით. როცა ტრიბუნები და მთელი ქალაქის ქუჩები საბერძნეთის ეროვნული ნაკრების კარში გატანილმა ბოლო ქართულმა გოლმა აზანზარა და დააყრუა, ერთ-ერთ სექტორში, ერთ რიგში ემოციებისგან უკვე ძალა გამოცვლილი გულშემატკივარი ცხარე ცრემლებით ტიროდა. ამ კადრებმა ბევრ სხვა ემოციურ კადრთან ერთად გუშინდელი გამარჯვების სიხარული კიდევ უფრო გაამძაფრა და გაახანგრძლივა. დღეს უკვე გამარჯვება მხოლოდ ემოცია კი არა, კარგად გააზრებული ამბავია. ჩვენ ეს ისევ შევძელით და საქართველოს სახელი ჩვენი ნაკრები ევროპაში ამაყაჩავა. გოგი გოგოლაძე ახლა გვიყვება, რომ დიდი ხანია ასეთი არც მატჩი უნახავს და არც გულშემატკივრობა. და რაც არ უნდა უცნაური იყოს, ბოლო ყველაზე ემოციური წუთებიდან გამარჯვების გოლის გარდა არაფერი ახსოვს. გახსენებას კი მიჭირს. იმდენად აი როცა დამთავრდა თამაში, ჩემშულს ვეკითხებოდი პელებს, არა დავუყურებდი ამას პირდაპირ. პელებში რა მოხდა, იმდენად დაიბინდა გონება, რომ მარტო მამარდაშვილის აღებული პენალი მახსოვს, საერთოდ არ მახსოვს რა მოხდა, იმდენად დაიბინდა გონება, იმდენად დიდი ემოცია იყო. გამარჯვების დღე იქ ტრიბუნებზე, ან და ქალაქის ქუჩებში ზეიმით არ დამთავრებულა. დღეს ისევ გუშინდელი დღეა. დღეს ისევ იგივე ემოცია, რაც გუშინ. ნაკლებად ხმაურიანი, მაგრამ არანაკლებ დამუხტული. დღესაც ქუჩაში თუ სახლში გამარჯვების ჰიმნად ქცეულ სიმღერებს ვღიღინებთ და ცეკვავთ კიდეც ბუდუ ზივზივაძის მსგავსად. ხან მარტო, ხანაც სიხარულის მოზიარეებთან ერთად. შენთვის ვერი ზღაბრის ბოლო კეთილია შენთან, შენთან ავარ ნურაფრის ნუ გეშინია. ამ ქალაქს, ამ ქვეყანას ახლა არაფრის ეშინია. ამ გამარჯვებამ წარმოუდგენელი წარმატების რეალობა დაგვაჯერა. ის რომ ზღაპრის ბოლო კეთილია, ძალიან სიმბოლურია, რომ ეს სიმღერა თავისი შინაარსით გამარჯვების, ერთობის და იმედის ჰიმნად იქცა. აი ამან ახლა აბსოლუტურად ახალი სიცოცხლე შეიძინა და სხვა დანიშნულება მიიღო რა. ნამდვილად
gahta, himni, bicem, netam, zegi, perbedieri, hosrada, sulzim, vrem, travis. Persau proben, imazerum, zveli perburti, pevrat romanti uliho, ahali pragmat ulia. Magramama și gușindeli trișamdek, alba tuera și obtahutabit. Zhab ari rogor, zhab rapsit agui kithau, zustat ise, holot ertobi tahta, perburte rabis, atieta sobit muhurwale gulșemat giuris, sortne rabis, zare ulabista, hvelas, hvelas ertobit. Dedas picior, ai vitele care este gata in at metrele da. Kitret nakrebis ekimsats, emotsiebsets, dadzabul matchsets da tramvebsets, romelis kartvelma pekhburtelebma, brzolis velat gceul moedanze miiges. Zogi martevia, zogi rtuli, magram tavari gamarjveba da jer ar ganstili emotsia. Chota samtsukharo informatsia gvak Levan Shengeliastan dakavshirebit, radgan dghevandeli gamoklevebis shemdeg dadginda ro mas aks didi Trivis, medialuri, națilis, mțuervalis, motehiloba, rad, ramden, mehanism, masmouțe, sukmova, esiho, armoudgen, eldre, eseti dre, mecem, schoreba, șarm, konia. Alba travi, dihania, gibi agarik neba. Emoție pze, miz nebzec, armat e baze sau proben, upe veterani pe burterebi. Adremoe dan zero mi bzot ne gama jubis twista, ahla zogi tribunidan, zogi tribune psmihma, sulat spakwe anabidan, gulchemat girops, ahla tau bazda gama jubis molodins. Este disiharulim, sakatulu dihani arunahia, et kidu et hel, amt kitses pe burtiro. Upromete cu la treba ce de pamitorul este pe vorti ce în DNA are. De emoții scoșavar, da, vedenie rivaru, ai am tot să-mi mă oesare, si haul sa gandat să-mi le bicau mi vita, imhela emoția ihoda, imhela si haul ihoda. Martalia Sakartvelos istoria zghabruli gamarjobebis istoria, magram gushindeli dghe aris ambavi, romelshits araperia irrealuri. Araperia gamogonili da gazuiadebuli. Es gamarjoba chventvis akhla, rotsa gardamtekhi etapia chvens kveqanashi, bevr rames tsvlis da pirvel rikshi imashi gvarzmnebs, rom gamarjoba sheizleba iqos tsarmoudgeneli, magram zalian shesatsnebeli ertianobit. Istoriul საფეხბურთო წარმატებას საკუთარი გმირები ყავს ფეხბურთელები, რომლებსაც არც დღემდე აკლდათ გულშემატკივრის სიყვარული, მაგრამ ამიერიდან საფეხბურთო კერპებად იქცნენ. საქართველოს გუშინდელმა თამაშმა ასევე ყველა დაარწმუნა, რომ გუნდი ერთი მექანიზმებით გამართულად მოქმედებს და სპორტსმენების პროფესიონალიზმის გარდა ამაში მწვრთნელის დამსახურებაც არის. საყოველთაო სიყვარულის გარდა ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე გასვლას პრაგმატული შედეგიც აქვს. მსოფლიო მედია ქართული ფეხბურთელების შესახებ წერს, რომლებმაც ამ გამ მარჯვებით საკუთარი კარიერის განვითარების ახალი შესაძლებლობაც მიიღეს. Nika Kokoskeris, Dartmis Molodinshi, Sundkwa Shekruli, Maurabelit Amepsitlida. Am moment Sakartvelos Saphekhburto Nakrebis, Momavali unda gadaetsqita da istoria sheetsvala. Kokoskeris golma Khmaurianis sichume gaarghvia da chvens kveqanas pirvelad Evropis chempionatze garantirebuli saksuri moutana. Ასე დაიწერა ისტორია. Ტრიბუნაზე სიამაყით სავსე გულშემატკივარი იდგა. Ვინც ბორის პაიჭაძის ეროვნულ სტადიონზე ვერ მოხვდა, ქუჩებში გამოვიდნენ და ერთმანეთს ყველაზე გულწრფელი ემოციები გაუზიარეს. სიამაყის ამ მომენტში ქართველებს თვალწინ 1981 წელი და ვიტალი დარასელიას ყველაზე მნიშვნელოვანი გოლი წარმოუდგათ. თბილისის დინამო და გერმანული გუნდის იენის კარლცაისის შეხვედრა 87 წუთი. Ragasakuiria rom Vitali Daraselias gamarjobis goli Kokoskirma gaimeora. Pirveli ochamchiridan iqo, meore galidan aris. 32 წლის Kokoskiri jer ghrma bavshobidanve ambobda rom qvela gatanil gols abkhazets utsqnida.
Cuecoskirebis ojachis tzveli mezoblebi ixseneben rom omis shemdeg zugdichi devnilta chasakhlebashi gazardili biçi 90-atiani tzlebis qovol tsvimian tovlian tu karian dilas idga uzarmazari chantit da jiuta deloda nakhevrad dashril avtobus rom varjisse tsasuliqo ertkhel iseti talakhiani qopila rom zghols transportshi asulis uplebats ar miutsia. Შეკრებაზე უნდა წაიყვანა მწვრთნელს პატარების გუნდი და მის მშობლებს, რომლებიც ძალიან ცდილობდნენ არაფერი მოეკლოთ ბავშვისთვის, არ აღმოაჩნდათ ფინანსები და ნიკას მოუწია სახლში დარჩენა. Თუმცა იმდენად მტკივნეული იქნებოდა ეს ბავშვისთვის, რომ ეს ამბავი დაუმალეს და მწვრთნელს ათქმევინეს, რომ ერთი კვირა უბრალოდ ვარჯიში არ ექნებოდათ და ისვენებდნენ. Cușindel istoriul matchze, bevri varsklavi tavidan aghmovachinet. Tamashis tsalsakha gmeri Georgi Kochorashvili iqo. Ert-erti qvelaze akhalgazrda pegburteli, romlis sakhelis damaxsorebats, rogorc aghmochinda, kapitansats uchirda. Adamiani, romelmats sheudarebeli 11 metriani daartqa dges. Misi saheli guranka shiasar gaaksenda ert varjize da muchos gracias da uzakha. Muchacho Georgi! Საქართველოს ნაკრებისა და ესპანური ლევანტეს ნახევარმცველმა გიორგი ქოჩორაშვილმა ხასიათის სიმტკიცე ჩვენ თვალწინ გამოავლინა. Მძიმე ტრამვისა და ორთვიანი იძულებითი პაუზის მიუხედავად ნაკრების საყრდენმა ნახევარმცველმა თანაგუნდელები არ მიატოვა და პენალტების სერიაში პირველი დარტყმა საკუთარ თავზე აიღო. Ამ დროს მთელი სტადიონი მღეროდა. Მისმა ზედმიწევნით ზუსტად შესრულებულმა დარტყმამ კი საქართველოს პირველი გოლი და შესაბამისად პირველი ქულა მოუტანა. Georgi Kochorashvilma ert-ert intervjuši ihumra, rom sakartveloshi ispanebis kumiri ar aris da aseti roli Khvicha Kvaratskhelias aks. Arada 24 წლის ქართველი ბიჭი უკვე დიდი ხანია განსაკუთრებულად შეიყვარეს ვალენსიაში. Ესპანეთის ert-ert უდიდეს ქალაქში ქოჩორაშვილს გულშემატკივრები ქუჩაშიც მარტივად ცნობენ. Არ გაჩერებულან მარტო. ერთი 45 წუთი არ ჩერდები. Გუშინდელი დღის გმირი და ეროვნული ნაკრების ert-ertი გამორჩეული წევრია ბუდუ ზივსივაძე. Ფეხბურთის თამაში 8 წლის ასაკში ქუთაისის იმედის საფეხბურთო სკოლაში დაიწყო. Შემდეგ იყო თბილისის დინამო, სადაც 17 წლის დუბლებში სათამაშოდ მიიწვიეს. Გასულ წელს კი ზივზივაძემ კონტრაქტი გერმანულ კლუბ კარლსრუესთან გააფორმა. 30 წლის ფეხბურთელმა საქართველოს ლუქსემბურგის თამაში მოგება საკუთარ თავზე აიღო და გამარჯვების ორივე გოლის ავტორიც გახდა. Საბერძნეთთან გადამწყვეტ ბრძოლაშიც 30 წლის ფეხბურთელმა ბოლომდე იბრძოლა. თავმდაბალი გულღია და ალალი, ასე ახასიათებენ მას ახლობლები. გუშინ მაყურებელმა სცენაზე ბუდუს შემოქმედებითი მხარეც იხილა. Ისტორიული მატჩის შესახებ წლების შემდეგაც ბევრს ისაუბრებენ და სავარაუდოდ არც ერთი დიალოგი არ ჩაივლის გიორგი მამარდაშვილის ბრწყინვალე თამაშის განხილვის გარეშე. ესპანურ მედიაში უკვე წერენ, რომ ვალენსიასთვის, სადაც საქართველოს ნაკრების მეკარე ახლა თამაშობს, ეს მატჩი მნიშვნელოვანია, რადგან მისი კონტინენტის პირველობაზე ყოფნა ფეხბურთელის სატრანსფერო ფასს გაზრდის. განსაკუთრებით ემოციური იყო მოგების შემდეგ დედასთან გაზიარებული ემოციები. ნაკრების ერთ-ერთმა ყველაზე წარმატებულმა ფეხბურთელმა ხვიჩა კვარაცხელია კი ჯეოთიმზე პირველად გააჟღერა, რომ მალე მამა გახდება. ბედნიერი დღე, ერთ-ერთი კი. რატომ ერთ-ერთი? იმიტომ რომ ცოლი რომ მოვიყვანე, მაშასაც უბედნიერესი ვიყავი და საპანას არხიდან გავაშღერებ რაღაცას, რომ ბიჭს ველოდები რა. ნაკრების არაჩვეულებრივ თამაშს გურამ კაშია კაპიტნობდა. გამოცდილი ფეხბურთელი, რომელიც საზოგადოებამ თანასწორობისა და ტოლერანტობის პრინციპების დაცვისთვის განსაკუთრებით შეიყვარა. რესპუბლიკის მოედანზე სწორედ მან გაახმოვანა მთავარი მოწოდება. ოსოკოთ ფული და მაისის ბოლოს ყველანი გერმანიაში.
საქართველოს ეროვნულ ნაკრებს არაერთი გამორჩეული წევრი ჰყავს. საერთაშორისო მედიები უკვე აქტიურად წერენ საფეხბურთო სამყაროს ახალ ქართულ გმირებზე. ეს ყველაფერი კი მიუთითებს, რომ ქართველი ფეხბურთელების მიმართ ინტერესი საგრძნობლად გაიზარდა. მოიმატებს მათზე მოთხოვნაც და სატრანსფერო ფასებიც. Ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა და ქართული ოცნების მოქმედმა თავმჯდომარემ დეკლარაცია გამოაქვეყნა. ოფიციალურ დოკუმენტში, რომელსაც ის ხელმოწერითაც ადასტურებს, ხედავთ, როგორც ცდილობს ირაკლი ღარიბაშვილი დაამტკიცოს, რომ მდიდრულ ცხოვრებას მშობლები უფინანსებენ. 260 000 ლარამდე თანხა არის შემოსავალი, რომელიც ღარიბაშვილმა გასულ წელს მამისგან მიიღო და ამ საჩუქრით ყოფილი პრემიერ-მინისტრის შემოსავლები და ხარჯები დაბალანსდა. თუმცა ჩნდება მთავარი კითხვა: ხომ არ არის ღარიბაშვილის მტკიცებით მშობლების ნაჩუქარი ფული რეალურად უკანონო შემოსავალი, რომელიც ოცნების თავმჯდომარემ კორუფციის გზით მიიღო? ჩვენ ჟურნალისტი ქეთა ციცქიშვილი გვერდდება თემით პირდაპირ ეთერში. ქეთა, არსებობს თუ არა გზა იმის დასადგენად, რეალურად მშობლებისგან მიიღო თუ არა ღარიბაშვილმა ეს თანხა? ამის დასადგენად არანაირი გზა არ არსებობს. ფაქტია, რომ მან მიუთითა, რომ მშობლებისგან მიიღო, თუმცა მშობლებს საიდან აქვთ ამ ხელა თანხა, ამის გამოსაკვლევად, ასე ვთქვათ, ბერკეტი არ არსებობს, იმიტომ რომ ანტიკორუფციულ ბიუროსაც არ აქვს ამის შესაძლებლობა კანონით მინიჭებული, რომ ეს ყველაფერი გამოიკვლიოს. სწორედ ამაში ხედავენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები პრობლემას, რადგან ამბობენ, რომ კონკრეტული თანამდებობის პირები, არა მხოლოდ ირაკლი ღარიბაშვილი, შესაძლოა, რომ მშობლების ნაჩუქარი, მათი მტკიცებით მშობლების ნაჩუქარი ფული, ეს იყოს მათ მიერ კორუფციიდან მიღებული თანხა. რაც შეეხება ირაკლი ღარიბაშვილის დეკლარაციის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, მას ამ დეკლარაციაში მითითებული აღარ ყავს მისი უფროსი შვილი, მას კანონი აღარ ავალდებულებს ამას, იმიტომ რომ ის არის სრულწლოვანი, 18 წლის, თუმცა ამ დეკლარაციაში უნდა იყოს მითითებული წესით, რამდენი გადაიხადა ირაკლი ღარიბაშვილმა ამერიკის შეერთებულ შტატებში მისი შვილის სწავლის საფასური, თუმცა არც ეს თანხა არ არის მითითებული. სავარაუდოა, რომ ეს ალბათ პირდაპირ ტარიელ ღარიბაშვილმა გააკეთა, თუმცა ფაქტია, რომ ღარიბაშვილების ოჯახი იმაზე ბევრად მეცხარჯავს, ვიდრე ოფიციალური შემოსავალი აქვს და თუ გავითვალისწინებთ ამ სწავლის საფასურსაც, ეს ალბათ ასობით 1000 ლარით მეტი გამოდის. ყოფილი პრემიერ-მინისტრის მთავარი შემოსავლის წყარო 2023 წელსაც მშობლების ნაჩუქარი ფული იყო. 23 მარტს შევსებული დეკლარაციით ირკვევა, რომ ექს-პრემიერს მამამ წინა წლების მსგავსად სოლიდური თანხა 150,000 ლარი აჩუქა. გასულ წელს მშობლებისგან ირაკლი ღარიბაშვილმა ჯამში 259,500 ლარი მიიღო. ტარიელ ღარიბაშვილმა დააფინანსა ჩარტერული რეისი თბილისი-მიუნხენი თბილისი, რომლითაც ირაკლი ღარიბაშვილმა შვილი ამერიკაში სასწავლებლად წაიყვანა. ოფიციალურ დოკუმენტში ცალკე გამოყოფილ გრაფაში განმარტებულია, რომ ნიკოლოზ ღარიბაშვილის კერძო რეისით მგზავრობაში 19,500 ლარი ორ ტრანშად გადაიხადეს. აქვე მითითებულია, რომ ამ მოგზაურობაში მაშინდელმა პრემიერმა დამატებით 20,000 დოლარი დახარჯა. მაშველ რგოლად არის გამოყენებული მამა, რომელმაც ჯამში დაახლოებით 250,000 ლარზე მეტი აჩუქა ირაკლი ღარიბაშვილს, და ასევე ის ცხოვრების სტილი, რომელსაც ღარიბაშვილი აჩვენებს ამ დეკლარაციით. მას უწერია, რომ ერთ მოგზაურობაში მხოლოდ 20,000 დოლარი გადაიხადა იმ პირობებში, როდესაც ეს 20,000 დოლარი იმაზე მეტია, რაც ამ დეკლარაციის მიხედვით მთელი ოჯახი, მთელი წერი ცხოვრობდა. საჩუქრის ჩუქების პრაქტიკა დღეს ძალიან ხშირია, როდესაც ეხება ეს თანამდებობის პირების ქონ დეკლარაციებს, და იმ პირობებში, როდესაც დღეს საქართველოში არის ელიტური კორუფცია, დამნიშნულია, რომ სწორედ ამაზე მოხდეს მონიტორინგი. კანონმდებლობა არ სთხოვს ანტიკორუფციულ ბიუროს შეამოწოს შობლები, ანუ ის პირები, ვინც თანხას გადასცემენ თანამდებობის პირებს. შესაბამისად, შეუძლებელია დადგინდეს, ნამდვილად აქვთ თუ არა ღარიბაშვილის მშობლებს ამხელა თანხების ჩუქების შესაძლებლობა. არადა ბოლო წლების განმავლობაში ექს-პრემიერის ყველა დეკლარაციაში მითითებულია, რომ მშობლებისგან სოლიდურ თანხას იღებს საჩუქრად. 2020-21 წლებში 150,000-150,000. 30,000-ით გაიზარდა მშობლების საჩუქრის ოდენობა 2022 წელს. ქართული ოცნების თავმჯდომარე მუდმივად ამტკიცებს, რომ ის შეძლებული ოჯახიდან არის. თუმცა მაინც არის კითხვები და ჩნდება საფუძვლიანი ეჭვი, რომ ღარიბაშვილი მშობლების საჩუქრად აფორმებს კორუფციული გზით მიღებულ თანხებს. მათი ეს ქონება აშკარად არ ჩანს დასაბუთებული, არ არის შესწავლილი წყაროები, საიდან აქვს მის ოჯახს ეს ფული, ამიტომ
ძალიან სერიოზული კითხვებია. აი ეს არის ჩვენი მოსახლეობის და ჩვენი მოქალაქეების უბრალოდ დაცინვა და სხვა არაფერი. ეს ნიშნავს იმას, რომ ივანიშვილის მთავრობის მთავარი საზრუნავი იყო არა გაზრდილი ფასები, არა უმუშევრობა, არა ის, რომ 800,000 ადამიანი ქვეყნიდან არ წასულიყო, არამედ დამატებით მას და მის გარემოცვას მილიონები ეშოვნა ხალხის ხარჯზე. ეს არის ასე ვთქვათ კანონის ფორმალური დაცვა, როდესაც გაწეულ ხარჯებს რაღაცით ასაბუთებს, მაგრამ ის შემოსავალი, რაც დეკლარაციაში არის ასახული, ბუნებრივია, რომ არ ეკუთვნის არც მშობლებს და არც ვიღაც სხვას. ეს არის იმ ადამიანების ამ შემთხვევაში ღარიბაშვილის ფული, რომლის წარმომავლობას იგი ვერ ადასტურებს. გასულ წელს ირაკლი ღარიბაშვილმა ხელფასის სახით ჯამში 45,000 ლარი მიიღო, ანუ თვეში დაახლოებით 3,740. გასაბალი უფრო დიდია. ოფიციალურად უმუშევარმა ნუნუკა თამაზაშვილმა 6,255 ლარი ტყით სარგებლობის უფლებაში გადაიხადა. ბაკურიანში მდებარე იმ ტყის მეუღლის პრემიერობის დროს 49 წლით სარგებლობის უფლებით რომ მიიღო. დეკლარაციაში მითითებული ასევე ოჯახური წვეულებისთვის გაწეული ხარჯი 15,000 ლარი და შვილების სწავლის საფასური 42,900 ლარი. ბატონმა ირაკლიმ თავის დროზე გააკეთა კომენტარები, განცხადება, როდესაც ამ თემებზე იყო საუბარი, რომ მის ოჯახის წევრს გააჩნია შემოსავლები ის კერძო ეკონომიკური საქმიანობით, ბიზნესით არის დაკავებული და შესაბამისად თითოეულ შემოსავალს აქვს თავისი ლოგიკური წარმომავლობის წყარო. ირაკლი ღარიბაშვილი დღეს მედიასთან არ გამოჩენილა, თუმცა მოუწევს კითხვებზე პასუხის გაცემა და მათ შორის იმის ახსნა, რატომ არ მოხვდა ამ დეკლარაციაში მაინც მისი ძვირადღირებული საათების კოლექცია. ეგრეთ წოდებული ბიტკოინების სკანდალური საქმის განხილვა დაიწყო სასამართლო პროცესზე, რომელმაც ოლიგარქის საჩივრის საფუძველზე თანაინვესტირების ფონდის ყოფილი თავმჯდომარის ბრალეულობა ან უდანაშაულობა უნდა დაადასტუროს, ბიძინა ივანიშვილია დაბარებული. ოლიგარქი ყოფილ პარტნიორს მილიონების მითვისებაში ადანაშაულებს, თუმცა დღეს გიორგი ბაჩიაშვილის დაცვის მხარე მსხდომაზე მტკიცებულებები წარადგინა, რომელიც ივანიშვილის წინააღმდეგ მოიპოვა. მთავარი აუდიო ჩანაწერია, რომლის ავთენტიკურობა უკვე დააყენა ეჭქვეშ სახელმწიფო ბრალდებამ. თავად გიორგი ბაჩიაშვილი კი ამტკიცებს, რომ ბანკ ქართუდან აღებული სესხი მალევე დააბრუნა და ოლიგარქს მის კომპანიაში არანაირი ინვესტიცია არ განუხორციელებია. დეა მამისეიშვილი ესწრებოდა დღევანდელ პროცესს და დეტალებზე ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. დეა, გისმენთ. ძალიან საინტერესოა ის სისხლის სამართლის საქმე, რომლის განხილვა არსებითად დაიწყო უკვე საქალაქო სასამართლომ. 8 აპრილს შედგება ეს ხდომა და ამ საქმეში ბიძინა ივანიშვილი არის მომჩივანიც, მოწმეც და დაზარალებულიც. ბიძინა ივანიშვილის ინიციატივად იყო სწორედ გიორგი ბაჩიაშვილის წინააღმდეგ საქმის წარმოება. ქართველი ოლიგარქი ცდილობს იმის დამტკიცებას, რომ გიორგი ბაჩიაშვილმა მისი კუთვნილი თანხა მიითვისა და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციას ჰქონდა ადგილი, თუმცა აბსოლუტურად საპირისპიროს ამტკიცებს ცვის მხარე და შესაძლოა ამ საქმის მიმდინარეობა ნამდვილად შეიცვალოს იმ აუდიო ჩანაწერით, რომელიც დევს საქმის მასალებში და რომელიც დაცვის მხარის მტკიცებულებას წარმოადგენს. ამ საუბარში ფიგურირებს თავად ივანიშვილი და გიორგი ბაჩიაშვილი, სადაც როგორც დაცვის მხარე ამბობს, აქედან დგინდება, რომ რეალურად ბანკი ქართუსგან აიღო სესხი ბაჩიაშვილმა და არანაირი ინვესტიცია არ ყოფილა ბიძინა ივანიშვილისგან, შესაბამისად სადაც არ ყოფილა ინვესტიცია ვერ იქნებოდა დანაკარგი. სწორედ ასეთია ამ საქმის ამჟამინდელი მიმდინარეობა. არ ვიცით როგორ განვითარდება პროცესები, მაგრამ ერთ-ერთი გამორჩეული სხდომა ნამდვილად იქნება ის პროცესი, რომელზეც გამოიძახებენ ბიძინა ივანიშვილს. მას აქვს ვალდებულება, რომ სასამართლოს მისცეს ჩვენება, თუმცა ის მივა თუ არა საქალაქო სასამართლოში და რა გზას აირჩევს იმისთვის, რომ ჩვენება მისცეს, ჯერჯერობით უცნობია. პროკურატურის მიზეზით 4-ჯერ გადადებული სხდომა საქალაქო სასამართლოში დღეს შედგა. სხდომათა დარბაზში თანაინვესტირების ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი, ამ ფონდის დამფუძნებლის ივანიშვილის საჩივრის საფუძველზე აღმოჩნდა. ოლიგარქი ბაჩიაშვილს მისი ფულის მითვისებაში ადანაშაულებს, თუმცა ივანიშვილის წინააღმდეგ მტკიცებულებები ბაჩიაშვილმა შეაგროვა. მთავარი აუდიო ჩანაწერია, სადაც ივანიშვილი და ბაჩიაშვილი საუბრობენ. დაცვის მხარის მტკიცებით ამ აუდიო ჩანაწერით დასტურდება, რომ დანაშაული არ ყოფილა და შესაბამისად არც ფულის მითვისება. ასის ხარის მიერ იქნება რეგულირებული შეგონებული უფლება და წარმოადგენს ის ჩანაწერის საბოლოო სამწერში საფუძველზე, რომელსაც მე დედალურად საუბარი. რა შეიძლება ჩანაწერს იქ არის საუბარი იმაზე, რომ ბანკი ხელს მისცემსო და რამე გამაგებითი შემოსავალი მიეცი ბანკს. რას ზუსტად მასზე გავაკეთე, როგორც
Rais misim sa telefonu chanatsershi sadats Ivanishvili da Bachiashvili saubroben utsnobia. Vraldebuli amtkitsebs rom oligarkhis banki kartudana igos sesxi da es sesxi maleve dafara. Arenair investitsia Ivanishvilis mkhridan mis kompaniashi ar qopila da bitcoinebits oligarkhistvis ar zaurtmevia. Tumtsa am chanatseris avtentikurobis arshjera sakhmtsipo vraldebas. Amitom ekspertebs am failis namdvilobas amotsmebineben. Bachiashvilis mkhares ki sakhmtsipo ekspertizis arshjera da saertashoriso ekspertebs prevensiu Dașoibat rugau că te trom, razpormites, autenturiari, se șinars, pirichit, braldebis, hvela componentis, ca un care beliaris. Ceanat, erga, că te buliaris, soret creditis, ca ce m-am de, da mașii sau variaris, alian zogadirom, am creditis, tamt kicebis, pirobebs. Rodis იქნება ექსპერტიზის დასკვნები უცნობია. Ისევე როგორც უცნობია ის, როდის მივა ბიძინა ივანიშვილის სასამართლოში ჩვენების მისაცემად. Ამ საქმეში ოლიგარქია მომჩივანიც, დაზარალებულიც და მთავარი მოწმეც. შესაბამისად მას საქალაქო სასამართლოში მისვლა მოუწევს. Ამას ადასტურებს სახელმწიფო ბრალდებაც, მაგრამ ბაჩიაშვილის დაცვის მხარე ფიქრობს, რომ ივანიშვილის ხდომაზე გამოჩენას თავს ტრადიციულად აარიდებს. Aris da zararebuli da sakatkvertas shea shesabamisat qvelapiri da ikitkheba im saerto tsesebis dasvits rogorc khteba sasamakhloshi dagitkhva da bunebrivia informatsias miatsvis sasamakhlos aris dziritadi motsme da zararebuli protsesze ikitkheba motsmis akhit da tuki shesabamisat es ganxilvebi gagzeldeba is chvenebas mischems Cine s-a samartlos hdomis daatsqebamde Georgi Bachiashvilis sakmis sheqvetis molodini khonda da fikrobda rom mosamartle arsebit ganxilvashi Ivanishvilis sarchels ar gadaitanda magram Bachiashvilits da misi mkharets shetsda dges kartuli martsajulebistvis aris morigi zalyam dzime da samartskhvino dge imitoro gzeldeba is usamartlo protsesi romelis daiqo erti tsqis tsinat da romosats sapuzvat udevs Chiar de tăderii adamieni, bizina Ivanishvilis, zepiri chueneba. Este aris samartskhvino, kartuli samartli sistemistvis, da artset civilizebul kveqanashi, artset dasavlur kveqanashi, mzgavsi sakme arts ikneboda miqebuli ganxilvaze. Qualaze khisti dges tanainvestirebis fondis qopili khelmzvanelis Georgi Bachiashvilis utsxoeli advokati iqo. Upleba damtsvelma tkva rom aseti mikerzoebuli da araobyekturi sasamartlo arastros unakhavs. What I've seen today would embarrass them in Zimbabwe. Minda gitkhat rom me 45 tseli arats iuristi var da ratsa khunakhe dges amis shertsxvebodat Zimbabveshi, Ugandashi da Msoplios nebismier kveqanashi. Me aramgonia rom arsebobdes kveqana romelits am spektakls daushvebda. Amas sultanate khvia da ara demokratia. Ras dges vnakhet es aris sashineleba. Am kveqanas arekneba momavali tu Ivanishvili gaagrdzeleps aseti adamianebis gasamartlebas. Pirveli arsebiti ganxilva, egret tsodebuli dazaralebuli Ivanishvilis საქმეზე სადაც ბაჩიაშვილი ბრალდებულია 8 აპრილს შედგება. Ამ დღიდან მტკიცებულებების გამოკვლევის ეტაპი და მოწმეთა ჩვენებების მოსმენა დაიწყება. Საინტერესოა როდის მივა ივანიშვილი სასამართლოზე და რით დაამტკიცებს რომ მილიონები ბაჩიაშვილის გამოიზარალა. Europa campionatul gasului da sabarzinetan gamarjuba miulotsa sakartvelos nakrebs mesame prezidentma. Mikhail Saakashvilma sasamartlo protsesze dges tavisi sitqva soret miulotsvit daiqo. Misi tkmit sakartvelo machvena umaghlesi klasi da aramkhovs khagmurtelebma aramed gulshematkivarmats. Mikhail Saakashvilma tavis sitqvashi quradgeba gaamakhula archevnebzets mesame prezidenti ar gamoritskhavs rom 5%-iani barieri ver gadala khon patara partiebma. Prezidentma aseve isaubra politikuri protsesebis gamartarebis shesadzleblobaze archevnebis shemdeg. Minda Gauso Kitfabi, procurorul este Mosamartes, inițial tu ai mat, tu ramot holebi, oi acție, organizatorul bismier, romatat, smoha, romata, elaferi, izrați, merg în mutan. Mot holei, colegi, acele biscan, motana, Bucaresti, Sametis, Tim. Cu inițial Ucraina și la mot holea, teha Rusevs, Rusev, Prolusul Element. Arcelebis, gadmotane, arcelebis, chakare bahla, sala, ik, radat, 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 radat,
ძალიან რთული და პატიოსანი არჩევნები რომ ფილოსოფია აკვირდებოდა ჩვენ მაინც მოვიდა. უფრო მეტი ხალხი შემოდიოდა ქვეყანაში, ვიდრე გადიოდა, იმიტომ რომ მე მოუწოდებდი ხალხს დაბრუნებულიყო თავის ქვეყანაში, ეს შეიძლება თავის ქვეყანაში. ესე მოუწოდებ ხალხს გარკვეულ თავის ქვეყანაში. როგორ შეიძლება რომ საქართველოს ქვეყანაში იყოს უმუშევრობა, ჩვენი გეოგრაფიის ქვეყანაში, ჩვენი რესურსების ქვეყანაში. საქართველო გახდა ხალხთა გადასახლების ხალხთა გადასახლების პუნქტი, შეხვდა საერთაშორისო ავტორიტეტი. სიამაყე, რომელიც მე განვიცადე გუშინ ჩვენი ფეხბურთში მოგებით, მაშინ იყო ყოველდღიური. საქართველოს სახელი ხუხდა. საქართველო მაშინ არ იყო პატარა სოფელი. საქართველოზე დღესაც კი რო ჩაუჩნდებით, აგერ ჩემი მეგობრები უყვარ, უზბეკეთში ტაქსის პირველ გეუბნება. საქართველოს პოლიციის მაგალითად რეფორმები გაატარეს სააკაშვილის დროს. ეს გზა, რომელსაც ჩვენ ვადგავთ, ის შიგში ეს გზა არის ის, რომ აგერ ოჩამჩირეში გამოშენეს სპორტი. ივანიშვილის გუნდის პოლიტიკური გადაწყვეტილება ევროკავშირის შეშფოთებას იწვევს. ოფიციალურმა წარმომადგენელმა საქართველოში დღეს ხელისუფლებას კიდევ ერთხელ შეახსენა დათქმები, რომელთა შესრულება სავალდებულოა და მათ შორის ერთ-ერთი პრიორიტეტული სასამართლო რეფორმა და მოსამართლეების კეთილსინდისიერების შემოწმება. ქართული ოცნების საჯარო უარის შემდეგ პაველ ჰერჩინსკი დიპლომატიურად, თუმცა მკაფიოდ მიუთითებს, რომ საქართველოსთან მოლაპარაკებების გახსნის საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. უფრო კონკრეტულად, როგორია დიპლომატის გზავნილება და როგორია მართველი გუნდის პასუხი? ნინო სამყურაშვილი განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. დიახ, დავიწყოთ ევროკავშირის ელჩით. ევროკავშირის წარმომადგენელი საქართველოში ყველა მის კომენტარში ამბობს პირდაპირ ამას, რომ დრო მიდის და ამ დროს საქართველოს 9 ნაბიჯი აქვს შესასრულებელი და ის საუბრობს ყოველთვის იმაზე, რომ არის მთელი რიგი პრიორიტეტული საკითხები, რომელიც ქვეყანას აქვს შესასრულებელი იმისათვის, რომ უკვე ევროკავშირთან გაეხსნას მოლაპარაკებები. და ახლა პაველ ჰერჩინსკი ისაუბრა სასამართლო სისტემის ფორმირებაზე, იმაზე, რომ ევროკომისიის მხრიდან ახლა ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა არის, რომ საქართველოს ჰქონდეს სასამართლო სისტემა გამართული, რეფორმირება ჩატარდეს სრული და მათ შორის ჰერჩინსკიმ ხაზგასმით თქვა ის, რომ აუცილებელია ახლა, რომ სასამართლო სისტემაში კეთილსინდისიერების ეს ტესტი იყოს ჩაბარებული მოსამართლეების მხრიდან და ამ მიმართულებით თუ ქვეყანას რაიმე დაჭირდება, ევროკავშირი არის მზად, რომ საქართველოს გვერდით დაუდგეს. კიდევ ერთი ხაზგასმა მან გააკეთა იმაზეც და საარჩევნო სისტემის რეფორმაზე და 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე აკეთებდა აქცენტს, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციას ქვეყანა ყოველთვის უნდა ითვალისწინებდეს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ევროკომისიისთვის. Fully independent. სრულად დამოუკიდებელი, სრულად პროფესიონალური მართლმსაჯულების სისტემა არის ნებისმიერი დემოკრატიის ერთ-ერთი ფუნდამენტი. სწორედ ამიტომაა, რომ ევროკავშირის წევრი ყველა ქვეყანა მართლმსაჯულების რეფორმას მიიჩნევს ერთ-ერთ პრიორიტეტად. ეს ასევე არის ერთ-ერთი ნაბიჯი ცხრიდან, რომელიც საქართველომ უნდა გადადგას. პირველ მოხსენებაში გაფართოების შესახებ, რომელიც საქართველოს ეხება, ვხედავთ, რომ ჩვენ საჭიროს მიგვაჩნია მოსამართლეების კეთილსინდისიერების შემოწმება და ეს უნდა მოხდეს უცხოელი ექსპერტების მონაწილეობით. ჩვენ მზად ვართ გავუზიაროთ ჩვენ გამოცდილება საქართველოს ამხრივ, რათა საქართველო გახდეს ძლიერი დემოკრატია. საარჩევნო კომისია კიდევ ერთი საკითხია: თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, თავისუფალი და სამართლიანი საარჩევნო პროცესი ნებისმიერი დემოკრატიული ქვეყნისთვის აბსოლუტურად აუცილებელია. ეს კიდევ ერთი საკითხია, სადაც ჩვენ დიალოგის გაგრძელება გვჭირდება ევროკავშირსა და საქართველოს შორის. თავისუფალი და სამართლიანი პროცესი 9 ნაბიჯიდან ერთ-ერთია. საარჩევნო რეფორმებთან დაკავშირებით ვენეციის კომისია საერთაშორისო სტანდარტების გამსაზღვრელია. ჩვენ არაერთხელ თხოვეთ საქართველოს პარლამენტს კონსულტაცია გაიაროს ყველა დაგეგმილ რეფორმასთან დაკავშირებით, როდესაც საუბარია არჩევნებზე. კანონი, რომელსაც ხელი მოეწერა, შეიცავს ვენეციის კომისიის მრავალ რეკომენდაციას, თუმცა სამწუხაროდ ვენეციის კომისიის ზოგიერთი რეკომენდაცია არ იქნა გათვალისწინებული. და მოსამართლეების და სასამართლო სისტემის კეთილსინდისიერების ტესტის საკითხზე ქართული ოცნება ხაზგასმით იმეორებს, რომ ეს საკითხი დახურულია. დღეს უმრავლესობის ლიდერმა მამუკა მდინარაძემ კიდევ ერთხელ გაიმეორა, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით არანაირი გადახედვა მართველი პარტიის მხრიდან არ იქნება და ამ შემთხვევაში ქართული ოცნების და კლანის ინტერესები ერთმანეთს ემთხოვა და ისინი ამტკიცებენ, რომ კეთილსინდისიერების ტესტის ჩაბარება მოსამართლეების მხრიდან არ უნდა მოხდეს და ეს ყველაფერი საქართველოში დაშვებული არ უნდა იყოს, რადგანაც ეს იქნება ჩარევა სასამართლო სისტემაში. ოპოზიციაში კი ამბობენ, რომ ქართული ოცნების მხრიდან მსგავსი გადაწყვეტილება გასაკვირი ნამდვილად არ არის, რადგანაც დღეს ბიძინა ივანიშვილის გუნდს ერთადერთი რაც სურს ოპოზიციის მტკიცებით არის ის, რომ შეინარჩუნოს ხელისუფლება. დახურული ეს თემა. მიუხედავად ყველაფრის, ეს თემა დახურულია. საქართველოში უცხოელები ვერ შეამოწმებენ ქართული შტოების წარმომადგენლების კეთილსინდისიერებას. განურიცხული ამბავია.
და ჩვენ ამასთან დაკავშირებით არგუმენტებს გავუცხადეთ ნებისმიერ ფორმატში ყველა ჩვენ მეგობრებს ავუხსნით რატომ არ შეიძლება ქვეყნის სუვერენიტეტში ამგვარი ჩარევა. არ გავიზიარებთ ვენეციის კომისიის არცერთ რეკომენდაციას, რომელიც არცერთ ევროპულ ქვეყანაში არ იქნება პრეცედენტის სახით. საქართველოში, სადაც ყველა სახელმწიფო ინსტიტუცია, რომელიც უნდა ამოწმებდეს კეთილსინდისიერებას, მოშლილია და მიტაცებულია და ექვემდებარება პარტიის დავალებებს და არა კონსტიტუციის შესრულებას, ამიტომ არის საჭირო, ამიტომ გვჭირდება ჩვენ ვეძიოთ გარე რესურსი, იმიტომ რომ ყველა შიდა რესურსი ხელში ყავს ივანიშვილს და მის პარტიას. შესაბამისად, თუ არ კიდე ერთხელ ვიტყვი, თუ არ იქნება სასამართლო რეფორმა, მათ შორის კეთილსინისერების შემოწმების კომპონენტით, არ იქნება მოლაპარაკებები. საზოგადოება მთლიად გარიყულია ხელისუფლების გადაწყვეტილების მიღების პროცესიდან. თავისთავად პრეზიდენტის ვეტოც ეს არის საზოგადოების არმონაწილეობის შედეგი. მაქს მოლოდინი ნამდვილად სამწუხარო მოლოდინი იმის, რომ ისევ და ისევ ეცდება, რომ ფორმალურად შეთქვა, რომ რაღაცები შეასრულეს, მაგრამ ეს ყველაფერი იყოს შინაარს გამოცლილი. როდესაც ხელისუფლება ღებულობს ისეთ გადაწყვეტილებებს, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგება ამ მოთხოვნებს, მაგალითად როგორც არის ესკოს ფორმირება და როგორც არის მოსამართლე და კეთილსინდისების შემოწმებაზე უარის თქმა, ეს იმას ნიშნავს, რომ ქართულ ოსნებას არ აინტერესებს ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანება, აინტერესებს ძალაუფლების შენარჩუნება. ევროკავშირში ინტეგრაციის 2024 წლის სამოქმედო გეგმა დაამტკიცა გუშინ მთავრობამ, სადაც ნათქვამი არის განცხადებაში, რომ საუბარია იმაზე, რომ საქართველო გააკეთებს ყველაფერს, რომ ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები შეასრულოს და მეორეს მხრივ ცხრა დათქმა იყოს შესრულებული, მაგრამ ოპოზიციაში აცხადებენ, რომ მართველი პარტია განცხადებებში და დეკლარირებულ განაცხადში, რომ ეს ყველაფერი იქნება შესრულებული, ყოველთვის არის კარგი, მაგრამ როდესაც საქმე კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას ეხება, როდესაც რეფორმების გატარებას ეხება, მართველი პარტია ამ ყველაფერს არაკეთებს, არადა ევროკომისიის მთავარი მოთხოვნა არის ის, რომ იმისათვის, რომ ქვეყანას გაეხსნას უკვე ევროკავშირთან წევრობისთვის მოლაპარაკებები აუცილებელი არის, რომ 9 ნაბიჯი, რომელიც სწორედ ევროკომისიის მხრიდან არის დაწესებული საქართველოსთვის, იყოს ზედმიწევნით შესრულებული. გმადლობთ ნინო. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თავარში ახლა რეკლამის დროა, დაგულდეთ რამდენიმე წუთში ჩვენ გვაქვს.